შევღონდი, ანუ ოფიციალურად შევღონდი. სახლში გათბობა მაქვს ძალიან მაღლა აწეული. მაგრამ რითი ვერ ვთბები ხალხო? ანუ სულ შეიძლება რომ ისე მციოდეს, რომ აი გაზაფხულის დადგომაც ვერ ვგრძნობ და ჩემშია პრობლემა თუ ამინდში. აი არ ვიცი. ეხლა აი ჩემ კაბინეტშიც მაქვს გათბობა, მაგრამ არა აქვს გამძლეობა თუ არ ვიცი რა ჭირს. ხო და აი თქვენ ჩემს ვიტყართ, ვერ გრძნობთ გაზაფხულს თუ მართლა სიცივეებია ეხლა და ეხლა. 5-დან 15 მაისის ჩათვლით მაქვს სრულ დიაგნოსტიკაზე ფასდაკლება. ყველას გეუბნებით, ვისაც გსურთ შეეძარეთ. წინასწარ. დაბრუნდება თუ არა თქვენთან თქვენ ჩაფიქრებული ადამიანი, ეს იქნება საჯარო გაჟნის თემა. როდის გაინტერესებს ხალხო? როდისაც ვიკითხოთ, მაგრამ ჯერ თუ დაბრუნდება საერთოდ. კი, თქვენ შორის უნდა იყოს ოჯახი. ახლა დაშორებაა, მაგრამ თან თითქოს არც დაშორება შუალედში და უნდა, კი, უეჭველოდ სიყვარული იქნება და დაბრუნდება. თქვენ შორის უნდა იყოს ოჯახი. სადღაც გზაზეა წასული და ერთი გულის ვადაში მოგწერთ. მადლობა ყურადღებისთვის.